Var statut ce cere bulii student. Dres im auditorii epsuala că psa da ceașan tot nasu i gândi. Ful s-o agrobe brum ca i sad mai ce uzi los aulis ca vizeleba. Șoblep stahmare bisa șoale ba aracut. Ეს აუდიტორია დღეს ცარიელია, მე როგორც ორი შვილის მამა. Გპირდებით, რომ უსახსრობისგან სტატუს შეჩერებულ სტუდენტებს დაუბრუნებ აუდიტორიებში, ხოლო სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებში განათლებას ისინი მიიღებენ უფასოდ და ექნებათ სტიპენდიები.